დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში გასწავლით, როგორ გათალოთ ფანქრები სწორად. თუ ხართ დამწყები მხატვარი, პირველ რიგში უნდა იცოდეთ, როგორ გათალოთ ფანქარი კარგად. რაც მთავარია, არასოდეს არ გამოიყენოთ ესეთი საბავშვო სათლელები. ესეთი სათლელები შეგიძლიათ გამოიყენოთ მხოლოდ ფერადი ფანქრების გასათლელად. ძალიან კარგია ფერადი ფანქრისთვის, რადგან ფერადი ფანქარს აქვს რბილი გული და შეგიძლიათ ამისთვის გამოიყენოთ. ხოლო რაც შეეხება უკვე ჩვეულებრივი გრაფიკული ფანქრების გათვლას, ეს აუცილებლად უნდა გავთავოთ აი ესეთი დანებით, რომელსაც ქვია რეზაკი. იყიდება ნებისმიერ საკანცელარიო მაღაზიაში. ეს გათვლის მეთოდი რეკომენდირებულია მხოლოდ მოზრდილებისთვის, მათთვის, ვისაც უკვე ცოტა აკადემიური ხატვის სწავლა უნდათ. არავითარ შემთხვევაში არ გამოიყენონ ბავშვებმა, რადგან არის საკმაოდ ბასრი და არც ისე იოლი გამოსაყენებელია. ეხლა რაც შეეხება გათვლას. ვიღებთ ფანქარს. რეზაკს გამოუყოთ თავს ოდნავ, ბოლომდე არა, ესე ოდნავ, დაახლოებით 2 სანტიმეტრზე. და ეხლა დააკვირდით, როგორ გავთლი. ცოტა ზემოდან ვიწყებ გათვლას, რომ ფანქარს წვეტის თავზე ეს ხის ადგილი ქონდეს ცოტა გრძელი. თავიდან შეიძლება გაგიჭირდეთ, მაგრამ არაუშავს ივარჯიშეთ ბევრჯერ თალეთ-თალეთ და ბოლოს მიიღებთ სასურველ შედეგს. აი ეს ხის ადგილი უნდა ქონდეს ცოტა გრძელი. ეხლა უკვე შუიდან ვიწყებ და ნელ-ნელა უკვე გამოუჩენ ცოტა დიდად წვერს. ეხლა წვეტი რო დაუთხელოთ, რო არ ქონდეს სქელი თავი, ორნაირ მეთოდს გაჩვენებთ და რომელიც გირჩევნიათ ის გამოიყენეთ. ერთი არის აი ესე, ფანქარი დადეთ მაგიდაზე და ჩაფხიკეთ, და მეორე შეგიძლიათ ესე ხელში დაიჭიროთ და ესე ნელ-ნელა ფხიკოთ, რომ ნელ-ნელა დაუთხელოთ ფანქარს წვერი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ერთხელ რო დახატავთ ესეთი კარგი გათლილი ფანქრით, შემდეგ მიხვდებით, რომ ჩვეულებრივი გათლილი ფანქრით ვეღარ დახატავთ. იმდენად ძალიან დაგეხმარებათ ესეთი კარგად გათლილი ფანქრები. წვერის გაკეთების დროს ფანქარი პატარ-პატარაზე ესე დაატრიალეთ, რომ სიმეტრიული წვერი მიიღოთ. ძალიან ხშირად თალეთ ფანქრები, ცოტას რო დახატავთ, რო ნახავთ, რო ოდნავ მოუმრგვალდა და გაუსქელდა თავი, მაშინვე აიღეთ ეს რეზაკი და ისევ იგივე მეთოდით გათალეთ. აი ესეთი გათლილი ფანქრები უნდა გქონდეს ჩვენ. სანამ ხატვას დავიწყებთ, ერთი 5 ცალი სხვადასხვა ბეები უნდა მოამზადოთ ესე კარგად გათლილი. არავითარ შემთხვევაში არ გამოიყენოთ აი ესე გათლილი ფანქრები. ძალიან შეგიშლით ხატვის სწავლაში ხელს. აი ესეც, რომ მომრგვალდება და დამოკლდება, აუცილებლად იღებთ ისევ რეზაკს და ესე ათხელებთ. შეგიძლიათ კიდე უფრო დაუთხელოთ ახლა ეს თავი. დამატებითი კითხვები შეგიძლიათ მომწეროთ კომენტარებში. თქვენი ნამუშევრები კი აუცილებლად გამომგზავნეთ ჩემს Facebook-ის და Instagram-ის გვერდზე. მომავალ შეხვედრამდე.